განწყობთ. მივესალმები პატივცემულ საზოგადოებას. საუბარი მინდა დავიწყო თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში არსებულ უმძიმეს კრიზისულ სიტუაციაზე. ამ საკითხთან დაკავშირებით არაერთ გზის ჰქონდა ჩვენ გამოსვლა სხვადასხვა სატელევიზიო ეთერით, ჰქონდა პრესის საშუალებით, სხვადასხვა პრესის საშუალებით საუბარი ამ მტკივნეულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენი პრობლემები ისევ პრობლემებად რჩება და ეხლა გვინდა რომ პრესკონფერენციის საშუალებით მივაწვდინოთ ხმა საქართველოს მთავარ პროკურატურას, საფინანსო პოლიციას, მივაწვდინოთ ჩვენი ხმა, საზოგადოების ხმა, საქართველოს პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარეს ბატონ ივანე კიღურაძეს და აუცილებლად მივაწვდინოთ ჩვენი საზოგადოების საინიციატივო ჯგუფის ხმა, ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. საუბარი არის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში განვითარებულ და ტრადიციად ქცეულ კორუფციულ კრიმინალურ საქმეებზე, რომ არაერთ გზის მოვახდინეთ ამ ფაქტების მხილება, სამხილი ფაქტები დევს საფინანსო პოლიციაში, დევს ქალაქ თბილისისა და საქართველოს მთავარ პროკურატურაში, მაგრამ საქმე ადგილიდან არ იცვლის, უფრო მეტიც გადიდგულებული რექტორის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი გოგი მარგველაშვილი თავის შინაურ წრეში საუბრობს ძალიან ღიად და მშვიდად, რომ წერონ და იკითხონ რამდენიც უნდათ საუბარია ჩემზე, ბატონ გია ჭუბაბრიაზე, ბატონ გოგი დოლიძეზე და ჩვენს თანამოაზრეებზე, ჩარეცხილ პროფესორ მასწავლებლებზე, რომელთა სახელები და გვარები საკმაოდ მრავლად არის წარმოდგენილი. რო წერონ და იკითხონ თავიანთი განცხადებები, რაც პროკურატურაში უდევდა საფინანსო პოლიციაში, სულ ერთია, მაინც საქმე ადგილიდან არ დაიძვრება, ცვლილებები მაინც არ მოხდება. არ შევიდეთ მათთან დიალოგში, ცოტა ხანში ეს საკითხი საქმე მიავიწყდება საზოგადოებას და 20 წლის შემდეგ არავის ემახსოვრება. საუბარი არის ორმაგ ბუღალტერიის წარმოებაზე, აი აქ არის ფაქტები, ეს არის მთავარი ბუღალტრის მიერ, ბატონი გივი ბასიაშვილის მიერ გადმოცემული ფაქტი, რომელიც მიწერა ქალბატონ ირინა თევდორაძეს, საორგანიზაციო სამსახურის უფროს, სადაც წერს საკითხი არის კონკრეტული მასალა სასწავლო ცენტრთან არსებული, რომელიც შექმნა დამევალა 2007 წლის მარტის თვეში, მე და შემდეგ 2007 წლის დეკემბერში ჩამომაშორეს ხელმძღვანელობას, ვინაიდან უკვე როგორც კი შემოვიდა გარკვეული ფინანსები სასწავლო ცენტრში, ჩათვალეს რომ უკვე მე საჭირო აღარ ვიყავი და ჩემს ადგილზე დანიშნეს ვინმე გიორგი ფხაკაძე, რომლის ხელში დატრიალდა მთელი რიგი კორუფციული დანაშაულებები და როდესაც მოვითხოვე ის რომ კუთვნილი ხელფასით ავტორი ვიყავი მე ჩემი პროექტების, შექმნილი პროექტები, რომელმაც მოიტანა ფინანსური შემოსავალი უნივერსიტეტს მოუტანა და მოვითხოვეთ გარკვეულწილად ბუნებრივია ახლა ჩვენი ხელფასი 3 თვის და აღმოჩნდა რომ ეს სასწავლო ცენტრი თურმე რეგისტრირებულიც არ ყოფილა უნივერსიტეტში და რეგისტრაცია როდესაც მტკიცდება და ფუძმდება რაიმე სეგმენტი უნივერსიტეტში, ხო, ბუნებრივია იწერება ბრძანება. ბრძანების მომზადებაზე უფლებამოსილება და პასუხისმგებლობა აკისრია საორგანიზაციო სამსახურის უფროსს. ჩვენთან ესეთი უფროსი არის ქალბატონი ირინა თევდორაძე და თევდორაძემ აღმოჩნდა რომ ეს ბრძანება არ მოამზადა და როდესაც გავიდა წლები ჩვენ არც ვიცოდით თუ სასწავლო ცენტრი ისე იყო რეგისტრირებული რომ ბრძანები ამისი არ არსებობდა და ეს მოხდა 2007 წელს, ხოლო 2009 წელს როდესაც კუთვნილი ხელფასი ვერ მივიღეთ, აი აქ გაირკვა ეს საქმე და გასკდა ბჭყალებში, რომ თურმე ბრძანება არ ყოფილა და მთავარმა ბუღალტერმა დამიბარა და მკითხა, რის საფუძველზე იღებთ ხელფასს? შენ, ქალბატონო მარინა და აი იქ მომუშავე ყველა ადმინისტრაციული პერსონალი და უფრო მეტიც იქ მომუშავე მოწვეული პროფესორ მასწავლებლები, როდესაც ბუნებაში არ არსებობს ესეთი ბრძანების ფორმა, რომ არსებობს სასწავლო ცენტრი. მე ვთხარი ბატონო გივი, გამოითხოვეთ დამტკიცებული აკადემიური საბჭოს მიერ დამტკიცებული სასწავლო პროგრამები ბიზნეს გეგმა, ხარჯთაღრიცხვა უნივერსიტეტის საორგანიზაციო განყოფილებიდან და თუ ახლა არ არის სამწუთას, აწი დაიწეროს მეთქი და ბატონმა გივი მითხრა, მე ეს უკვე გავაკეთე, მაგრამ განადგურებულია დამტკიცებული სასწავლო პროგრამები, ბიზნეს გეგმა და ხარჯთაღრიცხვა აღარ დევსო უკვე. აი ამ ყველაფერს ბატონი გივი აი აქ წერს, ხელსაც აწერს, წერილი კანცელარიაშია გატარებული.
აი მოკლე ამონ არის წავიკითხავ რომ ქალბატონო ირინა საქართველოს შრომის კანონთა კოდექსი დამქირავებელთან გაფორმებული შრომითი ხელშეკრულებით ხელფასის გაცემის საკითხი ნებადართულია. მისი დარიცხვისა და გაცემისათვის საჭიროა უნივერსიტეტის ბრძანება. ბრძანების პროექტის მომზადებაზე უფლებამოსილია საორგანიზაციო სამსახური. იქნებ თქვენმა სამსახურმა შეძლოს მოიძიოს ოფიციალური მასალა, რის საფუძველზე შესაძლებელი იქნება ბრძანების პროექტის მომზადება წარმოქმნილი პრობლემის მოსაგვარებლად. გავიდა ამდენი დრო, ამდენი წლები და თევდორაძემ დღემდე არ გასცა არც წერილობითი და არც ზეპირსიტყვიერი პასუხი ბატონ გივი თევდორაძეს, ბატონ გივი ბასიაშვილს. ხელფას ვიღებდით, მაგრამ როგორ ვიღებდით, ეს აინტერესებდა ბატონ გივი ბასიაშვილს. და აი ეს თანხები, რომელიც აკონტროლებდა მოდიოდა ინსტიტუტში, რომლის საფუძველზე თქვენ კი. აი ეს რა ფორმატით ვიდეო, როგორი ფორმით ვიდეო და ვის საფუძველზე არ ვიცი, ეგ უნდა მაგ მაინტერესებს მე და გივის და მაგიტომ მიმართეთ, ჩვენ მაგიტომ მიმართეთ პროკურატურას და საფინანსო პოლიციას და ბატონმა გივი მე ასევე ეს კითხვები მიმართა რექტორს, მიწერა რომ იურიდიული ენით ესაუბრება რომ ამადამ მუხლით, ამადამ კანონით, როდესაც იხსნება ახალი სეგმენტი უნივერსიტეტის ბაზაზე, ამაზე ბრძანების საფუძველი უნდა აქტი უნდა მომზადეს, ბრძანების პროექტი და ბუნებაში, როდესაც ესეთი პროექტი არ არსებობს, რის საფუძველზე გაწერა გიორგი ხაკაძემ ეს ხარჯი ამ დროს ურთიერთსაპირისპირო დინებაში მიდის, იცით რა, ჩვენ ვერ აღმოვაჩინეთ ბრძანება და ამ დროს გიორგი ხაკაძემ დაიბარა გივი ბასიაშვილმა და უთხრა ხელფასები, რომელიც შემოვიდა და აქ 20,000 ლარამდე იყო იმ მომენტისთვის შესული ჩვენი პროექტებით შესული სასწავლო ცენტრში ფინანსები, მოსთხოვა პასუხი. მოიტანე, სად არის ეს ფინანსები? ხაკაძემ წარადგინა, აი რაღაც ხარჯთაღრიცხვა, რომელსაც ბატონმა გივი ბასიაშვილმა, რომელსაც საკმაოდ პროფესიონალი და დიდი გამოცდილება აქვს ბუღალტერიის სფეროში, თავარი ბუღალტერი იყო, თქვა რომ ეს მსგავსი ნაბოდვარი ხარჯთაღრიცხვა ბუნებაში არ მინახავსო და უფრო მეტიც, აი აქ წარმოდგენილი თანხები, ეს ყველაფერი დევს პროკურატურაში. აი ეს წარმოდგენილი თანხების პირველადი დოკუმენტაციები მოსთხოვა. ანუ გაწეული ქვითრები მოითხოვა და იცით რა, ბუღალტერიაში არსად არ აღმოჩნდა ეს ხარჯები გატარებული. არსად ეს ქვითრები რომ, იცით, სად გაგონილა რომ ადამიანი ამუშაო, გამოიყენო მისი ინტელექტუალური და ფიზიკური რესურსი და ანაზღაურება არ გადაუხადო, რომელიც ცივილიზებულ ქვეყანაში ხდება. ეს შეიძლება მხოლოდ ჩვენთან მოხდეს და ისიც თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში. იმიტომ რომ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში დამკვიდრებულია ათეული წლებია ტრაფიკინგის დანაშაულისათვის დამახასიათებელი ნიშნების არსებობა, რადგანაც გამუშავებენ იყენებენ შენ ინტელექტუალურ ფიზიკურ რესურსს, მაგრამ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე. ხოლო თუ კი გაბედავ და შენ კუთვნილ ხელფას მოითხოვ, კარგი დედიშვილი ხარ და ესეთი რამ თავში მოგივა, იმ წუთში გპასუხობენ. თუ კუთვნილ ხელფას მოითხოვ სამსახურშიდან გაგიშვებთ. მე პირადად თანამშრომლების პირით შემომითვალეს, რომ როგორც კი ხელშეკრულება ამოიწურებოდა, სამსახურში ხელშეკრულება აღარ გამიფორმდებოდა, ხოლო თუ ჩემ კუთვნილ ხელფას არ მოვითხოვდი, ასეთ შემთხვევაში დამტოვებდნენ. და აი ეს კონკრეტული ბრალდება არის მიმართული გოგი მარგველაშვილის მიმართ, რექტორის მოვალეობის შემსრულებელი ამჟამინდელი ირინა თევდორაძე საორგანიზაციო სამსახურის უფროსი, რომელსაც ბრძანება არ დაწერა და გიორგი ხაკაძე, რომ სად არის წასული ეს თანხები, რომელიც ბუნებაში არ არსებობს, თავარმა ბუღალტერმა ვერ იპოვა და ამ ფაქტის მხილების გამო, იცით რა ქნეს 2010 წლის იმის მაგივრად რომ დასასჯელი დაესაჯეთ 2010 წლის ზაფხულში მე და მთავარი ბუღალტერი სამსახურიდან გამოგვიშვეს და დღემდე მე მაგალითად კი, არა, ბატონი გივი გამოუშვეს და როდესაც ჟურნალისტმა კითხვა დაუსვა, რომ ბატონი გივი რატო არ მუშაობს, უიმე, იცითო, მეორე სამსახურიც ქონდაო და ამიტომ მოვისო დრო აღარ ქონდაო. ეხლა რას ვითხოვთ? მე მიმართე ბატონ გურამ ოდიშარიას, რას ვითხოვ სამართლის და კანონის აღდგენას, რომ ეს კორუმპირებული პირები, რომლებიც დღემდე იქ სხედან და კარგად ანგრევენ და სპობენ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტს, დასაჯელი უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ უნივერსიტეტში განადგურებულია სასწავლო პროცესი, ლექციების დონე არის ძალიან დაბალ დონეზე, შეიძლება 1-2 ადამიანი თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ ის არის სალექციო კურსი
და სალექციო კურსი სხვა რამეა და მენეჯმენტი უნივერსიტეტის დიდი ბოდიშით მე მგონი ამდენი გვესმის რომ სხვა რამეა და რაც შეეხება სამეცნიერო სეგმენტს საერთოდ განადგურებულია იმიტომ რომ გოგი მარგველაშვილმა გარკვეული წლების წინ დაახლოებით 1-5-6 წლის წინ როგორც კი მოვიდა ძალიან მალე გააუქმა ოფიციალურად სამეცნიერო სექტორი რომელიც იყო ძალიან დიდი ტრადიციების მქონე ეს სამეცნიერო სექტორია სადაც კომპლექსური კვლევები მიდიოდა თეატრის, კინოს, მუსიკის, შემოქმედებითი ფსიქოლოგიის, სოციოლოგიის და ფილოსოფიის მიმართულებით და აი ესეთი სამეცნიერო სექტორი დღეს აღარ არსებობს. მისი დამაარსებელი იყო პროფესორი დიმიტრი ჯანელიძე 30 წელი იარსება ამ სამეცნიერო სექტორმა და თქვენ კარგად მოგეხსენებათ თუ კი უნივერსიტეტი არ ატარებს სამეცნიერო ფუნქციას, მას რჩება მხოლოდ სასწავლო ფუნქცია და ის როგორც უნივერსიტეტის სტატუსის მატარებელი აღარ არის დაკნინებულია მისი ფუნქცია და ის უკვე არის კოლეჯი, რის მიმარსკენაც მიაქანებდა ჩვენი რექტორის მოვალეობის შემსრულებელი ამ ყველაფერს, რომ მას უნდა ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა მას და მის თანამოაზრებს, რომ უნივერსიტეტი კოლეჯად გადაკეთებულიყო და იყო ჩანაფიქრი ეს ყველა მიცის საზოგადოებას ეს დამალული არ არის, რომ ჩვენი შენობის გაყიდვა უნდათ, სასტუმროდ უნდათ ეს ერთი სიტყვით. სასწავლო ცენტრი შეიქმნა 2007 წლის მარტის თვეში 2007 წლის მარტში შეიქმნა 2007 წლის 10 დეკემბერს მე უკვე გამათავისუფლეს ამ ყველაფრის შესახებ მე მივწერე კულტურის სამინისტროს ეს არის ბატონ გურა მოდიშარიას წერილი სადაც მე ვსაუბრობ აი ამ კორუფციის ფაქტებზე ის ყველაფერზე თუ რა გახდა ჩემი გათავისუფლების საფუძველი სამსახურიდან რომ კორუფციის მხელება იყო ჩემი გათავისუფლების საფუძველი და როგორც იქნა ბატონისა იცით რამე სტუდია ობიექტივს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო რომ როცა გამოვედი და საჯარო მხილება გავაკეთე ობიექტივის საშუალებით აი ამის შემდეგ მოხდა ის რომ კულტურის სამინისტრომ ინება და მომწერეს წერილი და საოცრება ვიცით რა არის საოცარი ფაქტის წინაშე უნდა დაგაყენოთ კულტურის მინისტრი წერს მოკლე ამონარით წაგიკითხავთ ზუსტად იმას რა პრობლემებსაც მე ვედავები უნივერსიტეტს და რა კითხვებსაც მე უსვავ პროკურატურას და საფინანსო პოლიციას ხომ ბატონი გივი წერს და მეც ვამბობ რომ ბრძანება არ იყო მომზადებული სასწავლო ცენტრის არსებობის არ იყო აღმოჩნდა ორმაგი ბუღალტერია და ორმაგი ბუღალტერიაზე რომ იჯდა მთელი უნივერსიტეტი მე ამის ფაქტებში ჩამახედა ბატონმა გივი ბასიაშვილმა რომ 2005 წლიდან რაც მოვიდა გოგი მარგველაშვილი მთელი უნივერსიტეტი დღემდე ზის ორმაგი ბუღალტერიაზე და მე ვთხარი ბატონო გივი მეთქი აუდიტი რო შემოდის ამ ფაქტს როგორ ვერ ხედავს მეთქი და ორმაგი სტანდარტების დოკუმენტაციებს ვაწარმოებთო თქვა თეთრი ბუღალტერია ცალკეა შავი ცალკეა და როდესაც მოდის ჩვენი ღრმად პატვიცემული აუდიტი სწორედ იმ თეთრ საჩვენებენ და თუ ვინმეს უნდა სიმართლის გაგება და ჩახედვა აი მობძანდნენ ბატონ გივისთან და ვაჩვენებ რა არის და როგორ არისო ბატონი გივი პირადად ორჯერ შეხვდა გოგი მარგველაშვილს შეიტანა ორმაგი ბუღალტერიის ფაქტები ესაუბრა ორჯერ 2 საათი მაგრამ მან მაინც ვერაფერი ამ საუბარმა შედეგი ვერ გამოიღო ბატონმა გივიმ თქვა რომ ფანჯარაში იყურება ძალიან ესე ცივად შუშის თვალებით მიყურებს და ამ კაც არაფრის მოსმენა და გაკეთება არ უნდა და ამ საქმეს არაფერი არ იშველებაო და ამი ყველაფრის მერე ნუ თუ არ უნდა ინებოს ღრმად პატივცემულმა საფინანსო პოლიციამ და ღრმად პატივცემულმა საქართველოს პროკურატურამ და შევიდნენ და გამოიძიონ რა ხდება ჩვენ ბოლოს მე და ბატონი გია ჭუბაბრია შევხვდით ქალბატონ მაიამ წარიაშვილის პირველ მოადგილეს ბატონ ალექსანდრე იმედაშვილს და ვეუბნებით რომ აი ლაპარაკობთ ამ კორუფციულ კრიმინალურ ფაქტებზე თეცით რა გითხრა ალექსანდრე იმედაშვილმა კორუფციისო საქმეობიოსო განხელვაო ჩვენი საქმე არ არისო პროკურატურა არ იხილავს კორუფციასო და მე ვთქვარი ბატონო ალექსანდრე რომ შემოვედით შესასვლელში გარკვევით წერია ანტიკრიმინალური საგამოძიებო სამსახური როგორ არ არის ეს თქვენი საქმე თქო და საოცრება ესეთი განმარტება გააკეთა ქალაქის პროკურორის პირველმა მოადგილემ ჩვენი საქმე ის არის როცა პოლიცია პოლიციელს გალახავსო მაგრამ აიცით რა არის ეხლა თავარი ბუღალტერია და დირექცია ჰარმონიაში პარალელურად ყოველდღიური ურთიერთობა მოხდება
ანუ რატო ვერ მოხდა ორჯერ შეკვეთა ცოტა დაუჯერებელია თქვენ შეკრა მეტარება ეს დიახ აი ბუღალტერი და რექტორი შეხვდნენ ორჯერ დღეში 20 ჯერ უნდა ხდებოდნენ საქმე ასე მოიწყო ხო გეტყვით რობის განთავისუფლება ეს ბატონი ო ბატონი გივი 2010 წელს გამოუშვეს და მეც 2010 წლიდან აღარ გამიგზავნეს ხელშეკრულება და ბატონმა შეხვდა 2010 წლის შემდეგ არა მანამდე მოხდა მანამდე და ჩააყენა საქმის კურსი უნივერსიტეტში ამ ფაქტებზე ყველაფერი ვიცოდით ყველაფერი ვიცოდი და ბატონმა გივიმ თქვა ჩემს მოადგილეს რომ ეძახის დათბირებზე და ამხნის ადამიანი რომ ზივარ კაბინეტში და დათბირებს უჩემოთ აკეთებს შემოდის ჩემი მოადგილე ნინო ბუთლიაშვილი კითხვებს ვუსვამ და პასუხის ღირსაც არ მხდისო თქვა ეს როგორ ხდებაო და იქ იყო მთელი წრე შეკრული ლევან ხეთაგური, მაკა ბლიაძე, ნინო ბუთლიაშვილი, გოგი მარგველაშვილი, ირინა თევდორაძე. ხო, აი ეს ადამიანები დაასახელა მთავარმა ბუღალტერმა და მე მინდა წაგიკითხოთ ბატონ გურა მოდიშარიას წერილი. მოკლე ამონარიდი. თქვენ წერილში აღნიშნული 30%-იანი სახელფასო დანამატის გაცემა, რაც უნდა მიგვეღოთ ჩვენ ჩემი პროექტები იყო აბიტურიენტთა მოსამზადებელი კურსები, პროცენტებში იყო გაწერილი ჩადებული ეს ჩვენი ხელფასის დანამატი, რომელიც არ მივიღეთ დანამატის გაცემა სასწავლო ცენტრის კოორდინატორებისათვის აი საქართველოს შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის შიდა ნორმატიული აქტებით განსაზღვრული არ ყოფილა. აღნიშნული საკითხი არ არის გათვალისწინებული შრომითი ურთიერთობების შესახებ ბრძანებაში და არც სხვა დოკუმენტაცია შედგენილი. აი ეთანხმება ministri სასწაული რომ არ არისო ეს ყველაფერიო და რომ არ არის ბატონო ამ კითხვას ვამ ამას წერს გივი ბასიაშვილი რომ არ არის და მოამზადე ეს ბრძანებაო და ამ სასწავლო ცენტრი მუშაობს ისევ გიორგი ფხაკაძეა და აი ძალიან კარგი წერილია ბატონო გურამ ძალიან დიდი მადლობა ჩემს სათქმელს მიმყარებთ და მიდასტურებთ თქვენ და უნივერსიტეტის წერილზე დაყრდნობით დაწერეთ თქვენ ეს წერილი და ხელი მოაწერეთ და იმათმა ჩათვალეს რომ რადგანაც არ არის ეს ყველაფერი რაც არ არსებობს ის არ არის და ვერ შეგვედავებაო მაგრამ აი ეს ფაქტები დიდი მადლობა ბატონ გივი ბასიაშვილს რომ გადმომცა თუ არ იყო მით უმეტეს ეს ბრძანება აგერ არის ბატონ გურამის ხელმოწერა რომ ბრძანება არ იყო და თუ არ იყო ეს ბრძანება კითხვას ვამ აი ეს 20,000 ლარიანი ხარჯი მაშინ გიორგი ფხაკაძემ უნივერსიტეტმა რის საფუძველზე გასწია რის საფუძველზე გაიცა ეს თანხები მით უმეტეს დაზარალებული ვარ არა მე და ჩემი კოლეგები არამედ თვითონ სახელმწიფოც იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით მოგეხსენებათ რომ ხელფასი როდესაც იღებს ადამიანი საბიუჯეტო და გინდა კერძოში ის იბეგრება და საშემოსავლო გადადის სახელმწიფო ხაზინაში ანუ გაქურდულია და დაზარალებულია წლების განმავლობაში სახელმწიფო და აი ამ საქმეს არ იძიებს მიზანმიმართულად იმიტომ რომ ფარველები ყავს დღევანდელ იქ მოქმედ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის ხელმძღვანელებს ფარველები ყავდათ საკმაოდ მრავლად როგორც წინა ხელისუფლებაში ასევე ახალ ხელისუფლებაში და არიან სასათბურე პირობებში გოგი მარგველაშვილი 2005 წელს ჩვენ რექტორის მოვალეობის შემსრულებლად და შემდეგ უკვე რექტორად რო აირჩიეს მოგვივლინა ალექსანდრე ლომაიამ და გოკა გაბაშვილმა ვერ გავიგეთ უნივერსიტეტის განვითარებას არაფერი არ უნდა იცით რა არის ამას უნდა ნორმალური კვალიფიციური კომპეტენტური მცოდნე ადამიანების გუნდი და თავში აპრიორში კეთილი ნება აი ეს კეთილი ნება არ გააჩნია და არც ერთ მათგანს არ უნდა ბატონებოდა როგორ გონიათ ეხლა ეს ადამიანები მე მაქვს ინფორმაცია გუშინ ვესაუბრე უნივერსიტეტის იურისტს და საოცრება იცით რა ეხლა იმიტომ არ ესეთი აღშფოთებული რომ და არ შეიძლება სხვანაირად ვიყო იმიტომ რომ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტი მარტო რამდენიმე ადამიანის ის არ არის პრობლემა ეს სახელმწიფო პრობლემაა ეს სახელმწიფო საქმეა ეს საზოგადოების ტკივილია იმიტომ რომ მომავალი თაობები იზრდებიან და ისინი პიროვნებებად უნდა აღიზარდნონ გარდა იმისა რომ პროფესია უნდა შეიძინონ აი მასეა ლაპარაკი და არ შეიძლება აქ საზოგადოება იყოს გულგრილი და აი ამ ბოროტებაში და აი ამ სიჩუმის შენარჩუნებაში ხელს უწყობენ და ხელს აფარებენ რიგი ჩინოვნიკები გოგი მარგველაშვილს და ყოველი მათი ხელის დამფარებელი აი ამ ბოროტების თანამონაწილეა და დამნაშავეები არიან და აქედან გამომდინარე
არიან დაინტერესდეს პროკურატურა პირადად მე წერ მას წერილს რომ მე მინდა მათთან თანამშრომლობა გამოძიებასთან და აი დაინტერესდნენ რომელიმე მათგანის შემხვდეს და პირადად მოვახსენებ იმიტომ არის ეს გადიდგოლებული გოგი მარგველაშვილი იმიტომაც გვითვლის რომ წერ უნდა იკითხონ რა შეიცვლება არანაირი ცვლილება არ მოხდება და რა მინდა ვთქვა მე ვესაუბრე უნივერსიტეტის იურისტს მე ვთქვი შემხვდეს პროკურორი დაიწყოს გამოძიება ვითანამშრომლებ გამოძიებასთან დაგდონ ეს პატივი აი რომ ჩვენ სამი თვით ეხლა რომ რექტორის არჩევნები იქნება ჩვენ ყავს ჩვენი კანდიდატი საზოგადოების საუკეთესო ღირსეული აქტიური სახე ქალბატონი თაკო ჩარკვიანი რომელიც გვინდა რომ არც აი ეს ინტერესთა კონფლიქტი რომ მოიხსნას იქეთ ამხრიდან და აქეთ ამხრიდან იყოს ეს შუალედური რგოლი თაკო ჩარკვიანმა აიღოს ეს დიდი პასუხისმგებლობა ჩვენი დიდი თხოვნაა რომ თაკო ყოველ აი ჩვენს დიდ ნდობას იმსახურებს იგი არის მებრძოლი აქტიური ობიექტური ნიჭიერი ქალბატონი და იგი თავს გაართმევს მასზე დაკისრებულ აი ამ დიდ პასუხისმგებლობას და ნდობას რომელსაც ჩვენ ვუცხადებთ საზოგადოების საინიციატივო ჯგუფი და გუშინ მეუბნება იურისტი რომ უნდათო რომ ეს საბჭო დატოვონო ისევო და იცით რომ დანაშაულია იმ სამეცნიერო საბჭოში აკადემიურ საბჭოში არიან ადამიანები რომლებიც მესამე მოწვევით მეოთხე მოწვევით წრეზე არიან და სასათბურე პირობებში ყავს და რა თქმა უნდა ესენი ისევ გოგი მარგველაშვილს დატოვებენ და თუ ეს არ გამოუვიდა ძველი აკადემიური საბჭო ვერ შეინარჩუნეს ასეთ შემთხვევაში ეხლა რა საკვირველია სამი თვით ვინც იქნება და უნდა მას რომ ისევ თვითონ დარჩეს ან ვინმე მისი გუნდის წევრი გაიყვანონ რა თქმა უნდა ესე იგი აირჩიონ ახალი სამეცნიერო საბჭო მაგრამ ეს საბჭო შემდგომ ისევ გოგი მარგველაშვილს ასახელებს რექტორად და რა გამოვიდა ბატონებო 9 წელიწადი ეს კაცი იყო კარგად ანგრია თეატრისა და კინოს უნივერსიტეტი მოშალა ადმინისტრაციული სასწავლო სამეცნიერო ყველა სეგმენტი და მივიღეთ უმძიმესი მემკვიდრეობა და თუ კი რამე ნათელი წერტილები დარჩა დღეს გადასარჩენი აი ესეც კარგად უნდა რომ გაანადგუროს და დაასამაროს ბატონი გოგი ორი სიტყვით თქვით შენი ამ წუთში მაგი რო ვიცოდე ქალბატონო თავყავს დავანდროს უკვე ხო აი მე პროკურატურა დაიწყოს გამოძიება და მე ვიტყვი ახლა ერთი მე მექნება სულ რომ არ ვილაპარაკოთ ყველაფერზე და არაფერზე ამიტომ მექნება სულ სამი კონკრეტული საკითხი და სანამ შეუერთებოდე მე ამ ტონალობას ესე იგი კრიმინალს და ასე შემდეგ ერთ ფაქტს მოგიყვანთ იმის თაობაზე თუ რა სიტუაცია ახლა რომ არ ვილაპარაკოთ ისე ცოტა ამიტომ ძალიან მინდა ვიყო არა კომენტ ხო აი მაგათ იმისათვის რომ გაიგო თუ რა სიტუაცია უნივერსიტეტში და როგორ განაგებს მას რექტორი და აკადემიური საბჭო მოგახსენეთ ერთ რამეს ჩვენ გვაქვს გამომცემლობა კენტავრი რომელიც ბეჭდავს სხვადასხვა პროდუქციას სახელმძღვანელოებს დამხმარე სახელმძღვანელოებს მემუარებს ამ გამომცემლობას ხელმძღვანელობს შემთხვევითი ხალხი რომლებთაც არაფერი საერთო არ აქვთ არც პოლიგრაფიასთან და ასე შემდეგ ამიტომ გამოიცა ერთი დამხმარე სახელმძღვანელო და მე ამჟამად იქ ვარ თავარი სამეცნიერო კონსულტანტი და დავწერე განცხადება რექტორის სახელზე რომ აკადემიური საბჭოზე განვიხილოთ ეს დამხმარე სახელმძღვანელო რომელიც არის ძალიან ცუდი მოკლედ რომ თქვა ესე იგი 4 ჯერ მომიწია განცხადების დაწერა
და ვერაფრის დიდებით ვერ მივაღწიე იმას, რომ სამეცნიერო საბჭოზე უნივერსიტეტის ერთადერთი მთავარი სამეცნიერო კონსულტანტი გამოვიდეს და თქვას თავისი შენიშვნები ამ წიგნის თაობაზე, რომ მსგავსი არ გამოვიდეს შემდეგ. კონსულტაცია თაკო ჩარკვიანთან ალბათ თავიანთი კანდიდატი ეყოლებათ. რამდენი ხანს მე თაკოსთან კონტაქტში შეხვედრა? ესე იგი, მაშინ შენ გააგრძელე და მე ვიტყვი შემდეგ კიდე. არა, მე ერთი არა უკაცრავ, ესე იგი, წერილი გვაქვს გაკეთებული და ქალბატონი თაკო საქმის კურსია, ჩვენ მივმართეთ მას დიდი თხოვნით, რომ ეს პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე აეღო ეს ფუნქცია და ქალბატონი თაკო რასაკვირველია ჩვენი დიდი თხოვნით დაგვეთანხმა, რომ ეს საზოგადოების პრობლემა, ეს არ არის მარტო რამდენიმე ადამიანის, ეს ერნუგანი ხილავს ნურავინ. ეს არის სახელმწიფო პრობლემა, უნივერსიტეტია და მომავალი თაობების ბედი წყდება. კარგად გესმით, მე მგონი რაზეა საუბარი. კი. და საინიციატივო აქ არის ხელმოწერები და მე ახლა მინდა წავიკითხო წერილი წლების განმავლობაში საქართველოს არა წერილი არ გიგო. არა, ქალბატონი თაკო ჩართულია, აი ჩვენი თხოვნა წინადადება მიიღო და დაგვეთანხმა. კი, დაგვეთანხმა, კი. რა. ჩვენ ძალიან 18-ში გიორგი მარგველაშვილს ეთურება ვადა. ესურებადია. ახალი რექტორი დაბავზეთ ფილოსოფიის უნივერსიტეტში. დიახ. დროებით. კანდიდატურას არ ის კანდიდატურას წარადგენთ ჩვენ. მე ხელი მოწერილი მაქვს და რა თქმა უნდა თაკო ჩარკვიანი. ჩვენ მოვაწერეთ ხელი სამი თვით რომ მოამზადოს წესი, ასეთი მოამზადოს მომავალი რექტორის არჩევნები. ეს არის ჩვენი წინადადება. საინიციატივო ჯგუფმა უკვე წარადგინა თაკო ჩარკვიანის კანდიდატურა და ამას ვაწერთ ხელს და გვარებს ახლა წაგიკითხავთ. არა, ვინ ვაწერთ ხელს? გასაგები. 18-ში ეწურება ვადა. 2013 წლის. აი ეხლა დღეს არის 8. თუ შეიძლება დავაკომპლექტო, ქალბატონი თაკო ჩარკვიანის კანდიდატურა წარდგენილია იმ გარდამავალ პერიოდში, ვინც უნდა მოამზადოს. არა, მხოლოდ სამი თვის. რომ ინტერესთა კონფლიქტი გამოირიცხოს მათ შორის და ჩვენ შორის. გარდამავალ პერიოდში სამი თვე რომ თაკოს უცხადებთ ნდობას, რომ აკადემიური საბჭო შეირჩეს, გამჭირვალეთ. იმიტომ რომ გითხარით, უნდათ რომ დატოვონ ძველი საბჭო, ან თუ აირჩევა ახალი საბჭო, კაცმა არ იცის როგორი ნიშნით შეირჩება და ქალბატონი თაკო დარწმუნებული ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მას ნდობას უცხადებთ, რომ შეარჩევს ნამდვილ უნივერსიტეტისათვის არსებულ მოქმედ სამეცნიერო საბჭოს და ეს საბჭო არის ერთი ადამიანის საბჭო, ეს არ არის უნივერსიტეტის საბჭო. ამ შემთხვევაში როგორც შესაძაც გაიგეს ეს ვადა ის როგორც რექტორის კანდიდატურა არ გაიგეს. არა, ის უკვე მოამზადებს რექტორის ობიექტურ გამჭირვალე არჩევნებს. ეს გვინდა და ეს არის ძალიან კარგი კეთილი ჟესტი მისი მხრიდან, რომ დაგვეთანხმა ეს საზოგადოების ტკივილია. კარგი იქნება, იმიტომ რომ თაკო როგორც საზოგადოებას და როგორც ქართველს და როგორც საზოგადოების წევრს შეაწუხა ამ პრობლემამ, ჩვენ მივამართეთ. ბატონო? აი კანონმდებლობით რამდენად არის განსაზღვრული აი საზოგადოების წარმომადგენელი თქვათ. როგორ არა, საინიციატივო ჯგუფია, საინიციატივო. აი საბჭო და მოამზადოს თაკო ჩარკვიანი. თქვენი კანდიდატი ვინ ის რექტორი ვინ შეიძლება იყოს? როდის ეს სამი თვის მერე? ამას უკვე არჩევნები განსაზღვრავს, განცხადებები ბევრი შევა. ჯერ რა ვიცით, იცით რა, ეს ცოტა არასწორია ფორმულირება. არა, არასწორია ფორმულირება. ესე კითხვას მე არ დავსვამთ თქვენს ადგილზე. ჯერ ლაპარაკია გარდამავალ ეტაპზე, ჯერ საუბარია სამთვიან რექტორის მოვალეობის შემსრულებლის დანიშნაზე, არა არჩევაზე, არამედ დანიშნაზე და ჩვენ მივმართავთ პრემიერ-მინისტრს ბიძინა ივანიშვილს ხარი დაგვიჭიროთ კი სამი თვით გარდამავალ ეტაპზე, იმიტომ რომ 9 წელი ჩვენ ყავდა, ვინც ყავდა და მივიღეთ შედეგი, რაც მივიღეთ და ამიტომ გვინდა ეს ყველაფერი ესე მოხდეს. კი.
კრიმინალური მხარე მოგვარდება, იმიტომ რომ როდესაც აირჩევა კომპეტენტური სამეცნიერო აკადემიური საბჭო, ასაკვირველია, ეს მენეჯმენტზეა დამოკიდებული და ეს ეტაპობრივად უნდა მოგვარდეს, ეტაპობრივად მოხდება ეს მენეჯმენტის მოწესრიგება. ორი სიტყვით, რა თქვენ შევეხოთ ზუსტად იმ კონკრეტულ თემას. ამ წუთში გეტყვით, ესე იგი თქვენ მოგეჩვენათ, რომ მარინა ლაპარაკობდა ემოციურად და ახლა მე გეტყვით, რომ ეს ბრძოლა დავიწყე მე ოღონდ თავის დროზე 2009-ში. ესენი ახლა შემოგვიერთენ მხოლოდ. შევიტანეთ ორმა პროფესორმა რო ლაპარაკობს ახლა მარინა რო აი დამკითხონ და რა არა შევიტანეთ ორმა პროფესორმა რომ აქ არის კორუფცია, რომ იხარჯება სახელმწიფო ხარჯები, ასე მე და მერაბ გეგიამ, ეს არის დოქტორი თეატროსოდების პროფესორი კოტე მარჯანის პრემიის ლაურეატი. 2010 წელს 2011 წელს როცა უკვე სამჯერ შევაწუხეთ, მოვიდა წერილი რომ საქმეს მიეცა ნომერი, ესა და ესო ნომერი და მიმდინარეობს გამოძიება და გეცნობებათ დამატებით. ეს წერილი მოვიდა 2011 წელს. გავიდა 11-ის, 12-ის და 13-ის და არაფერი არ გეთებ. როგორ მოგწევთ? კარგია. ეს არის კონკრეტული. აი სტუდენტი იტყვის ახლა, საკმაოდ სტუდენტი სალომე ისაუბრე. კი, დიპლომის გადმოგვეთო. აი ესე იგი მე ვარ ყოფილი სტუდენტი 2007 წელს დავამთავრე ბაკალავრიატი, რომელიც არ აღმოჩნდა ბაკალავრიატი ჩემს სამწუხაროდ. ხელთ მაქვს დიპლომი, რომელზეც ესე იგი 2007 წელს არის გაცემული, ეს ფიქსირდება, თუმცა არ არის მითითებული თარიღი, რამდენი ხანი ვსწავლობდი. მიწერია რომ ვარ დიპლომირებული სპეციალისტი, რაც თავის სტატუსთან გამომდინარე არის თუ რაღაც 2 წელი სწავლება. რეალურად ვისწავლე 4 წელიწადი და ეს ყველაფერი გადაიხადა. ხო, კიდე ყველა ანუ რაშია საქმე, ანუ მთელი ჩემი თაობა 2007 წელს გამოშვებული ბავშვები, ვინც ვიყავით სარეჟისოროზე. სულ ყველა მოატყუეს აბსოლუტურად და როდესაც მე დავსვი კითხვა მაისში, იურისტად მინდოდა რომ ადრე დამემთავრებინა შედარებით, მინდოდა ჩამბარებინა ჯიპაში მაგისტრატურაზე, მითხრეს რომ ჩემ მხრიდან ადრე დამთავრება იქნებოდა ძალიან დიდი კანონდარღვევა და არ უნდა წავსულიყავი კანონის წინააღმდეგ და აუცილებლად უნდა მესწავლა გათვალისწინებული 5 წელიწადი და ნუ რამე ქნა ხა როცა კანონს მიხსენებენ, ნუ რა თქმა უნდა უარი ვთქვი, გაიარა ჯიპას გამოცდებმა და ზუსტად ანუ მაისიდან სადღაც ივნისის 15 რიცხვისთვის მეუბნება ხელმძღვანელობა არა მარტო მე მთელ ჩემს თაობას, რომ თქვენ იცით წელს ამთავრებთ. ყველას ოცნება იყო რეჟისორს რომ კინო გადაეყო და სადიპლომო მოესწრო და ამ დროს უცებ გეუბნებიან ორ კვირაში ამთავრებ, კი დაგამთავრებინებენ შენი საკურსოთი პრობლემა არ არის. რეალურად ჩვენ არ შეგვჭა წელიწადი რომ კინო გადაგვეღო. რეალურად აი არაფერი არ შეგვჭა და რაც თავარი არ შეგვჭა დიპლომი. წერია რომ არის დიპლომირებული სპეციალისტი. აი ამ დიპლომით ვერცერთ მაგისტრატურაში ვერ ჩააბარებ, იმიტომ რომ 4 წელი არ გისწავლია, თუმცა ჩვენ ვისწავლეთ. და გარდა ამისა ჩვენ ანუ ასე ვთქვათ რომ ჩამოეწმინდა თავიანთი როგორ ვთქვა მიქარული, უნდა ანუ თუ გნებავთ ჩააბარ ჩვენს მაგისტრატურაში და ესე ხელოვნურად შეგვინარჩუნეს, მხოლოდ იმიტომ რომ მქონოდა სტატუსი, მეორე წელი კიდევ გავაგრძელე. ეს ძალიან დიდი თემა და უბრალოდ მოკლედ შემოვიფარგლებდი რას მასწავლიდნენ იმ 2 წლის განმავლობაში. არა, ძალიან მოკლედ ვიტყვი უბრალოდ რომ საგნად მეკითხებოდა ბოლონის პროცესი, რაც არის გვერდნახევარი, ელემენტარული კანონი და მე მასწავლიდნენ მაგისტრატურაში საგნად მთელი სემესტრის მანძილზე. ეს არის დაცინვა, არ ვარ დებილი და გვერდნახევარის წაკითხვა შემიძლია როგორმე რა. არ ეკითხებოდა, ეს არის ცოცხალი კრიმინალი, ჩართეთ კამერა ჩართეთ. ჩართულია გადაიქცევა. ანუ ჩემი როგორც პიროვნების მოთხოვნა ბაკალავრი დამიწერო, იმიტომ რომ 4 წელი ვისწავლე და ვიყო სრულყოფილი სტუდენტი, იმიტომ რომ ექვთიმიშვილი, ეს არის ეგრეთ წოდებული 2007-ში, ეგრეთ წოდებული წითელი დიპლომია, სინამდვილეში ვარდისფერიც არ არის, იმიტომ რომ 1-4-იც არ მყოლია. ხო, ოღონდ ალბათ გიწერია ბაკალავრი და მე მიწერია არა, დიდი ხანია წავიკითხე, რა თქმა უნდა, დიდი ხანია ის პრეტენზიები. აი, ყველა ის პრეტენზია, რაც კრიმინალია. რაც დაგროვებულია, უბრალოდ ეხლა მოვიდა დრო, რომ ყველას მომაღლა, თუმცა მარტო მე არ მაქვს ეს პრობლემა, მთელ ჩემს თაობას აქვს. ბატონო გია. არა. რატომ ესე?
არა, რატომ ესე ბატონი გეამ უნდა ისაუბროს? დაიღალა ჩვენი ჟურნალისტები ჩემი თქმა გასვამდა რომ სამე ჩვენთან მომაწოდეთ შემოჩნდა. მე ბავთ რო გითხრათ მე სიმართლე? კი ბატონო. თქვენ ჟურნალისტები ბრძანდებით, მე გახლავარდი გია ჭუბაბრია, რომელიც 50 წელიწადია შრომობ ქართულ კინემატოგრაფიაში, დავამთავრე მე რუსეთში, ბრწყინვალე ინსტიტუტი, რომელსაც ქვია ვგიკი და ბრწყინვალე დავამთავრე. შემდეგ მე 35 წელიწადია მოვაწეობ პარალელურად გადაღებებისა, მონაწილეობ კინოსა და თეატრის ინსტიტუტში, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი გოგი მარგველაშვილი. მე შევხვდი 1000 ადამიანს, იმიტომ რომ მე გადაღებას ვაწარმოებდი დაწყებული უშგულიდან და ჰოკაიდოს კუნძულებამდე. სამჯერ ვიყავი კალიმაში. კალიმაზე რატო ვიყავი? იმიტომ მე ვარ რეპრესირებული ოჯახიდან, ჩემი მშობლები 28 წელი იყო რეპრესირებული და ძალიან დიდი ნაწილი ქართველების იყო დაღუპული სწორედ მე-60 პარალელის ზემოთ. ამიტომ ჩემი დიაპაზონი, ჩემი ფილმების არის ძალიან ფართე და მრავალფეროვანი, დაწყებული კიდევ ვიმეორებ უშგულიდან და სადღაც კალიმაზე თავდება ალბათ ჩემი ბოლო გადაღებები იყო რასაკვირველია მარო მაყაშვილის შესახებ. მე ასეთი სიცრუე, სიყალბე და ნეპოტიზმი არ მინდა ეს ბარბარიზმები შემოვიდანო ჩვენს ურთიერთობაში, არც არ შემხედრია. მე მუშაობდი რუსეთში, პოლონეთში, გერმანიაში ვასწავლედი და ასეთი გაჯერებული ადამიანები სიყალბით, სიცრუით და ძმაბიჭობით და თქვენ ალბათ იცნობთ კონსტანტინე კაპანელს, აი ეს წიგნიც უნდა გამოვიდეს, იმიტომ რომ ძალიან ზუსტად არის ქართველი კაცის ბუნება აღწერილი. ჩემი მიუხედავად უდიდესი სიყვარულისა ჩემი მიწის მიმართ, გითხარით რომ ჩემი ახლობლები შეეწირენ საქართველოს და თქვენ შეგეწირენ ბევრი ჩემი ახლობლები და ჩემი ნათესავები და მე ამითი ვამაყობ. მეც ამიწას ვეწირები. რა პრობლემაა ჩემთან? მე როდესაც გავხდი 79 წლის, მაშინ გავხდი სრული პროფესორი გახლავართ 35 წლის განმავლობაში და როცა გავხდი 79 წლის, მაშინ მიმართე ბატონ გოგი მარგველაშვილს, რომ მიმეღო ეგრეთ წოდებული ემერიტუსი. მან მითხრა, რომ მეოთხარი ემერიტუსი თუ შეიძლება მიიღო მე, ეს არის გარკვეული თანხა, რაც ჩვენ ყველას გვჭირდება, ვინც წესიერის შრომით ცხოვრობთ. და მან მითხრა რომ ახლა არ გინებავთ თქვენ, ჩვენ ახლა მოგწევთ მაგისტრატურას და მე მოვამზადებ მთელი პროგრამა მაგისტრატურის, ეს იყო 2009 წელში და უცდიდი რომ გადავიდოდი მაგისტრატურაში, დავიწყებდი მუშაობა სტუდენტებთან ერთად. ჩემი სტუდენტები მინდა დავიტრაბახო, ახლა სწავლობენ, სენატორი არიან ამერიკაში, დიდ ბრიტანეთში, საქართველოში ცხოვრობს ჩემი სტუდენტი დარჩა, წყინვალე სტუდენტი შტეფან ტოლცი და აქედან მართავს ჯგუფებს და ბევრი სხვები. და მე ესე გადავწყვიტე რომ გაბეგრძელებია მუშაობა აი ამ მაგისტრატურაში, რადგან ბატონმა გოგიმ შემოთავაზა. აღმოჩნდა სიცრუე, არავით არის მაგისტრატურა მე არ მოწეს და ამ წლების განმავლობაში მოვითხოვ მე რომ დამინიშნონ ემერიტუსის ელემენტურად ემერიტუსის რა ქვია წოდება და თანხა რასაკვირველია. აი გუშინ წინ ჩემმა მეგობარმა სრულიად წყნარად გივი მუნჯიშვილმა, თქვენთვის ცნობილმა, ყოველგვარი ხმაურის გარეშე მიიღო ემერიტუსი. აგრეთვე უნივერსიტეტში გიგი თევზაძის საშუალებით ჩემმა მეგობრებმა, თქვათ იგივე შეიძლება ისნობთ შუქი აფრიდონიძე მიიღო ეს წოდება და ყოველგვარი ხმაურის გარეშე. 4-5 წელიწადია მე ერთ კაპიკს არ ვიღებ ინსტიტუტიდან და მე რადგან 35 წელიწადია ვარ პროფესორი და 50 წლის განმავლობაში მუშაობ კინემატოგრაფიაში, მე მგონი იქ წერია რომ ვინც გარკვეულ აღიარებას იღებს, არ ყოფილა საქართველოში არც ერთი ფესტივალი, რომელზეც მე არ მიიღო პრემია და ჩემი სურათები თქვენ იცით, მე ერთ პერიოდში მოვიწვიე ბატონი რეზო თაბუკაშვილი და რამოდენიმე სურათი მასთან ერთად გადავიყე. გადაღებული მაქვს მე დაახლოებით ჩემი საავტორო სურათები 22 სურათი,
სადაც მე ვარ რეჟისორი, ოპერატორი, ხშირად მუსიკალური განმფორმებელი, რადგან მე მუსიკალურ ორკესტრში, ესე სიმფონიურ ორკესტრშიც უკრავდა, საკმაოდ კარგად ვიცნობ მუსიკას. მაგრამ ამ სიცრუეში ჩემთვის ძალიან ძნელია ცხოვრება. მე რუსეთში ვცხოვრობდი, რუსეთში ასეთი ამბები არ შემხვედრია. შემხვედრია უარესიც რაღაცები, მაგრამ რაღაცა კანონის ჩარჩა. გერმანიაში მუშაობდი, პოლონეთში მუშაობდი და ჩვენი დონე სწავლის კინემატოგრაფიაში არის ძალიან დაბალი დონე. აი ვინც ახლა ამასიდად აჩვენეს კომენდანტის საათი, სირცხვილია ამ ფილმის ჩვენება ეკრანზე. და მე ვკითხები და რატომ აჩვენეთ? ეს არისო გვარი არ მოხსოვს, ხაკაიაშვილიო. ნუ კარგია, ხაკაიაშვილია თუ ვიღაცა შვილია, მაგრამ უვარგისი სრულიად არც სცენარის თვალსაზრისით, არც გადაღების თვალსაზრისით, არც რეჟისორის თვალსაზრისით მე ვაკეთებ პირველ ქართულ ენციკლოპედიას, ხუთენოვან ენციკლოპედიას. ეს საქართველოში კინო და ტელევიზიის ტერმინების ენციკლოპედიას. თავისი განმარტებით, ესე ქართულად, რუსულად და მერე სინონიმებით ინგლისურად, ფრანგულად და გერმანულად. საქართველოში არ დაწერილა ენციკლოპედია 100 წელზე მეტია საქართველოში კინო არსებობს და ერთ-ერთი წამყვანი ვიყავი თავის დროზე. ჩემზე კარგად იცით ვასილ ამბაშუკელი, კალატოზიშვილი და თუნდაც გიორგის ალავერდობა შედის უსაყვარლესი სურათია. და ამდენი საქმეს ვაკეთა დღესაც გაუჩერებლად ვმუშაობთ იმის მაგევრად რომ მე მხარში დამიდგეს ინსტიტუტი. აი გეუბნებით რომ სრულიად ჩემი საშუალებებით ამას ვაკეთებ და ვმუშაობ. აი ეს პრეტენზია მაქვს მე, იმიტომ რომ დაბალი დონეა. დღეს წამყვანი არავინ არ არის დოკუმენტურ კინოში, მე ხაზგასმით ინსტიტუტში, რომელიც ასე თქვათ ფუნდამენტალურად ასწავლის აი ამ ერთ-ერთ სახეობას, კინემატოგრაფიის ერთ-ერთ სახეობის და ძალიან დაბალი დონეა განათლების. საერთოდ გეტყოდით, იმიტომ რომ მთელი რიგი საგნებია, რომელიც არ იკითხება ჩვენს ინსტიტუტში. აი ასეთი პრეტენზიები მაქვს და ეს ყველაფერი მოდის ცრუ კაცისაგან, რომელსაც ქვია გიორგი მარგველაშვილი. აი ეს არის ჩემი სიტყვა. შეიძლება